გავარჯობა მეგობრებო, მე ვარ G2G. დღეს CS:GO უნდა ვარ, სადაც ჩვენ პრომო კოდი არის ჯორჯია. დღეს გვექნება 10 თათმანის ტრეიდაფი, იმედია რომ გამოგვიო, რა თქმა უნდა, კომენტარებში გავამხნევეთ და ეს კომენტარი შეიძლება გახდეს თქვენთვის, ნებისმიერი თქვენთაგანისთვის $250-იანი დანის მოგების შანსი. მოკლედ 31 იანვარს აირჩევა ერთი ვიდეო რენდომად, მაგალითად თუ ამ თვის განმავლობაში გადავიღებ და დავდებ 20 ვიდეოს, 1-დან 20-ის ჩათვლით აირჩევა რენდომად ერთი ვიდეო და რომელი ვიდეოც იქნება იმ ვიდეოს კომენტარებიდან აირჩევა კიდე რენდომ კომენტარის ავტორი გამოვლინდება. მოკლედ გამარჯვებულა, ძალიან მარტივი არის იდეაში ყველანი მიხვდით და ჩვენ გვჭირდება რომ ამ ვიდეოში ავარჩიოთ რაიმე გლავი, ყველაზე იაფიანი, ყველაზე იაფფასიანი, აი მაგალითად ეს სწრაფები, ბალანსი, ასეთი, ვაიმე გადავიდა, ცუდია, დავაი შემდეგი, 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 $4 46-ში რომ გადააქციო, საკმაოდ რთულია. ჯერ პირველი გვინდა 20. ანუ ესე გაგრძელდება დიდხანს. ხო, წუხარ ველოდებოდი operations, შეიძლება ამავით უკვე მეცინე გამ სიტყვებზე. და ნუ რა ვიცი. აჰა, პირველი წარმატება. მეორე იგივე, ვაიმე, ესეთი პატარა არ გვინდა. აბა მიდი 9%. არა, სამწუხაროდ. სამწუხაროდ არა. შემდეგია 33%. აი, აქედან როგორ გადავიდა, არ მესმის. დავაი. აქედანაც როგორ გადავიდა, არ მესმის. თუმცა ეხა მე მგონია რომ აი ასე იზავს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 ხვალ გაგრძელდება ეს ვიდეო მეგობრებო. მეორე ნაწილი, 201 სერიის დასასრული უკვე აღარ ვითვლი, თქვენ ვიცით, დამიკომენტარეთ. აი მე მხოლოდ და მხოლოდ ერთი ცალი მაქვს. ერთი თათმანი მაქვს ჯერჯერობით. დავიხარე ძმაო. ზო საკმარისია? აჰა. იზი. არა, ძმაო, იმენა არა. სტრაფი. აა, ერთი წავაგე. მეორე წავაგე, მესამე წავაგე, მეოთხე მოიტანა. ორი თათმანი მოქვს, წავაგე $200. ძალიან ცუდი არის. ერთი წავაგე, 2 3 4 5 6. მოდი დავითვლი ისეც, რომელიც ამ ნახევარ საკეთ გადაწდება. ზედიზედ 5 ჯერ თუ გადაწდება, მე გავაკეთებ 33%-ს. დავაი. მაგარი სტრატეგიები გაგჭირდა. დავა, იგივე სტრატეგია. თუ გადაწდება 5 ჯერ, ვაიმე, არ გადაწდა, 1 ხე გადაწდა, 2 ჯერ გადაწდა, 3 ჯერ გადაწდა, 4 ჯერ გადაწდა, 5 ჯერ გადაწდა. ო, ცოტა სახიფათოა, მაგრამ არა უშოს. ცუდია კიდე. ესეც ცუდია. $16. აჰა, ესეც ცუდია. მოდი აბა სტრაფი. 1 2 აი ბიჭო. აჰა, ძლივს. მე რამდენი თათმანია არ ვიცი, მაგრამ 10 გვინდა რომ დავაგროვოთ რა. დავაი. ეს არის ნელი. ნელი $2-იანი 46-ში. ოკეი. მე ტრეიდაფში უნდა ჩავყარო ეს ყველაფერი რა და ვნახოთ რას დააქტებს. Come on. Come on, მიდი. So, 1 2 3 ეს უკვე 3%-იანებია. 4 5 6 ახლიდან 1 2 3 4 5 6 7 8 ოო. შესანიშნავი იყო ეს. რამდენი მაქვს არ ვიცი. ეხა 0.5%-ში 35 ცენტს უყრი, რომელიც არაფერი არ არის. დავაი. დავაი. დავაი.
დავაი, საკმარისია. აი ესე. დავაი. ეს 33%-იანები არ იძლევა ძმაო. არ გადავდი თუ კარტი ძლივს. ვერაბერ თათმანია, მართლა არ ვიცი. დავაი. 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 ალბათ 1.6 მქო. მიდი. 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 Come on. Come on. მოდი ვნახოთ რამდენი თათმანი მაქვს. 1 2 3 4 5 6. ზუსტად 6 მქონია. აჰა. უი, აი, არა, ერთი ძამი, აქ ბალანსი, აქ გვინდა კლავები. ასე. დავიდე. ამ ბალანსით რომ 2 ცალი დავკრავთო, იქნება ძალიან მაგარი. ой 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 რა ახლოს ან ახლოს იყო რა მაგარ წაგებაში ვარ ჩვენში რომ დარჩეს მაგარ წაგებაში და ტრეიდაფმა მაინც უნდა მოიტანოს აი ერთი ნელი და ეხა გავაკეთებ $20-იანს აუ! სამი შანსი მაქვს. სამი შანსი და რამდენი გამართლებს. ეს 1. აა 1 2 3 ხო. გადავიდა, კარგია, ეგ 2. აა 1 2 3 4 5 6 7 8 დაგმარისია. აჰა. აა, არა უშოს. მოკლედ ტრეიდაფში 1 2 3 4 5 6 7 8 9 ბოდიში. აა, ინტერესოა. აჰა, ერთი გამოგჩა. მაგრამ არა. 8 ცალი თათმანის ტრეიდაფი. წავიდა. 3 2 შეიძლება იყოს $1500 რამ. თემა. აი ეს როლი გეიმი. Oh my god. Oh my god. ეს იქნება ძალიან კაი აპგრეიდი. დღეს აპგრეიდები ძალიან მოაწვალე და არ ვიცი რა სიზოს. Like. გენაცვალეთ რა, შემოგებრეთ. შემოგებრეთ. მოკლედ, მეგობრებო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დაწერეთ ნებისმიერი კომენტარი, რომელიც გახდება, შეიძლება გახდეს თქვენთვის იმენაი შენთვის გამარჯვების მომდანი რა. წავედით ახლა ნახოთ ეს დანა როგორი გამოიყურება CS:GO-ში. ოპა, მოვიდა და ბეთლს ქარებია. თუმცა მოდი ბლუჯემი ვნახოთ, აბა რამდენად აქვს საერთოდ ბლუჯემი. ოუ მაი გად. ეს რა არის, ბიჭო? საშინელი დანა, ყველაზე საშინელი დანა, რაც კი მინახავს. 0.95%. ვაუ. ვინმე იქონიებდით ამ დანას, დააკომენტარეთ. ხო, ეხა ფული როგორც მაგ პონჩი კი, მაგრამ გადაიხდით თამაში $500 სიტყვაზე.